ტაილანდის დედაქალაქში ვითარება კვლავ დაიძაბა. ბანგკოკში მდებარე სასტუმრო სახლს სასაფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედა. Ადგილობრივმა ტელეკომპანიამ გაავრცელა ვიდეო მასალა, სადაც კარგად ჩანს თუ როგორ ცდილობენ სასტუმროში მყოფი უცხოელი ტურისტები უსაფრთხო ადგილის მოძებნას. Როგორც ადგილობრივი ჟურნალისტები იტყობინებიან, გასულ ღამით ცეცხლი როგორც სამართალდამცველების, ასევე დემონსტრანტების მხრიდანაც გაიხსნა. Წითელპერანგიანები სამხედრო არსენალის დიდ ნაწილს ფლობენ. Ამასთანავე გავრცელდა ინფორმაცია წითელპერანგიანი დემონსტრანტების სამხედრო ლიდერის გარდაცვალების შესახებაც, რომელიც გასულ კვირას ერთ-ერთი შეტაკების დროს მძიმედ დაიჭრა და ამდრომდე ბანგკოკის საავადმყოფოში იმყოფებოდა. ტაილანდის მთავრობამ განაცხადა, რომ პროტესტანტების წინააღმდეგ ძალას გამოიყენებს, თუ დედაქალაქის სტრატეგიული დანიშნულების ადგილებს არ გაათავისუფლებენ. Წითელპერანგიანების სახელით ცნობილი ტაილანდელი დემონსტრანტები მთავრობისა და პრემიერ-მინისტრის გადადგომას მარტის შუა რიცხვებიდან ითხოვენ. მას შემდეგ სამართალდამცველებსა და პროტესტანტებს შორის შეტაკებებს 43 ადამიანი ემსხვერპლა და 1000-ზე მეტი დაიჭრა. დაახლოებით 10000 დემონსტრანტს ბანგკოკის სავაჭრო და დიპლომატიური დაწესებულების მიმდებარე ტერიტორია აქვს დაკავებული. ქვეყანაში დაიხურა დიდი ბრიტანეთის შეერთებული შტატებისა და სხვა სახელმწიფოების საელჩოების შეფერხებულია სატრანსპორტო მოძრაობა. ტაილანდის მოქმედმა პრემიერმა დემონსტრანტებს არჩევნების შემოდგომაზე ჩატარება გასულ კვირას შესთავაზა, თუმცა ვითარება მას შემდეგ კიდევ უფრო დაიძაბა, რაც წითელპერანგიანებმა დამატებითი პირობა წამოაყენეს. ისინი მთავრობის დანარჩენი წევრებისაგანაც მხარდაჭერის პირობის მიცემას ითხოვენ.